მოგესალმებით, პატივცემულო აბიტურიენტებო, დღეს გვაქვს მომდევნო ვებინარი გეომეტრიაში. ჩვენ წინა ვებინარების ციკლში დავამთავრეთ პლანიმეტრიის საკითხები, ანუ განვიხილეთ სიბრტყეზე ფიგურები, მათი ფართობები, პერიმეტრები, მათ შორის ურთიერთკავშირი და ბოლო საკითხები ეს იყო ვექტორები, რომლებიც აკავშირებდნენ ბრტყელ ფიგურებს, ანუ სიბრტყეზე მდებარე ფიგურებს, სივრცით ფიგურებთან. ეს იყო პირველი, ასე რომ ვთქვათ, კავშირი, იქ ჩვენ გამოვიყენეთ სამგანზომილებიანი მართკუთხა კოორდინატთა დეკარტის სისტემა და დღეიდან ვიწყებთ სივრცით ფიგურებს. დღეს ჩვენ შევეხებით ზოგადად სიბრტყის წრფეების ურთიერთგანლაგებას და მათ შორის კავშირს. ისევე როგორც ყოველთვის ჩვენ დღევანდელ ვებინარს ავაგებთ ჩვეულებრივი სტრუქტურით, გაგიზიარებთ თეორიულ საკითხებს, რომლებიც უნდა იცოდეთ და შემდეგ ამოვხსნით იმ ამოცანებს, რომლებიც იყო წინა წლების ეროვნულ გამოცდებზე. პირველ რიგში გავიხსენოთ, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი თეორიული საკითხები და ეხლა მე გაგიზიარებ პრეზენტაციას და ამ პრეზენტაციის დახმარებით ჩვენ შევძლებთ გავიხსენოთ ის საკითხები, რომლებიც არის თეორიაში სიბრტყეებზე, წრფეებზე და ასე შემდეგ. აი თქვენ ეკრანებზე უკვე გამოჩნდა ჩვენი პრეზენტაცია და ჩვენ უკვე შეგვიძლია რომ გავშალოთ ეს პრეზენტაცია და დავიწყოთ თეორიული საკითხების განხილვა. მასშტაბე ჩვენი საკითხები ეს არის აი ხა გამოჩნდება თქვენთანაც, აი ასე. ესე იგი ეს არის წრფე, სიბრტყე, მათი ურთიერთმდებარეობა, ორი სიბრტყის ურთიერთმდებარეობა, კუთხეები მათ შორის. დასაწყისისათვის ჩვენ განვიხილოთ მხოლოდ და მხოლოდ წრფე და სიბრტყე. ცხადია თუ წრფე მდებარეობს სიბრტყეზე, ამ საკითხს არ შევეხებით, იმიტომ რომ სიბრტყეზე მდებარე წრფის და წრფეების შესახებ ჩვენ უკვე ბევრი ქონდა საუბარი წინა ვებინარებზე, ამიტომ დღეს ვისაუბრებთ ისეთ წრფეზე, რომელიც არ მდებარეობს სიბრტყეზე. ანუ განვიხილოთ სიბრტყე და მასზე არ მდებარე რაიმე წრფე. შესაძლებელია შემდეგი შემთხვევები. პირველი, წრფეს ეწოდება სიბრტყის პარალელური წრფე, თუ იგი არ კვეთს ამ სიბრტყეს. ანუ მასთან საერთო წერტილი არ გააჩნია. ეხლა ის მისკითხვა, როდის არის ეს შესაძლებელი? ჩვენ ხო ვერ შევამოწმებთ უსასრულობაში სიბრტყე იკვეთება თუ არა წრფესთან. ანუ ჩვენ გვინდა კრიტერიუმი, რომლის მიხედვითაც დავადგენთ, რომ წრფე არის სიბრტყის პარალელური. წრფე იქნება სიბრტყის პარალელური იმ შემთხვევაში, თუ ამ სიბრტყეში მოიძებნება რაიმე წრფე, რომელიც იქნება მოცემული საწყისი წრფის პარალელური. ორი წრფის პარალელობა ჩვენ უკვე ვიცით, ამიტომ აქ ამ განმარტებაში ყველაფერი გასაგებია. ესე იგი საკმარისია მე სიბრტყეზე მოვძებნო ერთი წრფე, რომელიც სიბრტყეზე არ მდებარე წრფის პარალელურია, რომ მე ვიტყვი, რომ მოცემული წრფე არის სიბრტყის პარალელური. მეორე შემთხვევა. წრფეს ეწოდება სიბრტყის მართობული წრფე, თუ ეს წრფე მართობულია სიბრტყესთან გადაკვეთის წერტილში გავლებული სიბრტყის ნებისმიერი წრფის. ანუ აი აქ ჩვენ გვაქვს მოცემული L წრფე, რაღაც ალფა სიბრტყე და როგორც ხედავთ ეს L წრფე მართობულია B წრფის, A წრფის, აქ K წრფე რო გავავლოთ, D წრფე რო გავავლოთ, ანუ O წერტილზე გამავალი ალფა სიბრტყის ნებისმიერი წრფის მართობული როცა არის L, მაშინ ვამბობთ, რომ L არის ალფა სიბრტყის მართობული. ისევე როგორც პირველ შემთხვევაში, აქაც უნდა დავადგინოთ კრიტერიუმი, როდის ვიტყვით, რომ წრფე არის სიბრტყის მართობული. წრფე იქნება სიბრტყის მართობული იმ შემთხვევაში,
თუ იგი მართობული იქნება სიბრტყესთან გადაკვეთის წერტილში გავლებული ორი განსხვავებული წრფის. ანუ აი ამ O წერტილში თუ გავავლებთ ალფა სიბრტყის ორ რომელიმე წრფეს A-ს და B-ს და თითოეულთან L იქნება მართობული, აი როგორც აქ გვიწერია რომ A მართობულია L-ის, B მართობულია L-ის, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ რომ L წრფე მართობულია მთლიანი ალფა სიბრტყის. შემდეგი მდებარეობა. თუ წრფე არ არის მოცემული სიბრტყის არც პარალელური და არც მართობული, ცხადია ეს წრფე კვეთს ჩვენს სიბრტყეს. ანუ თუ წრფე არ არის მართობული და პარალელური, მაშინ ის არის სიბრტყისადმი დახრილი მკვეთი წრფე. აი ამ ნახატზე მაგალითად P სიბრტყის დახრილი წრფე არის AO. ანუ AO არის დახრილი P სიბრტყისადმი. რადგან დახრილია, ისმის კითხვა, როგორ განვარტოთ კუთხე წრფესა და სიბრტყეს შორის. ამისათვის ჯერ უნდა განვიხილოთ მოცემული დახრილის გეგმილი სიბრტყეზე. გეგმილის მოსაძებნად მოვიქცეთ შემდეგნაირად. განვიხილოთ დახრილი წრფის რომელიმე წერტილი, თქვათ A და ამ წერტილიდან სიბრტყეზე დაუშვათ მართობული წრფე. ანუ A წერტილიდან დაუშვათ მართობული წრფე P სიბრტყეზე. ვთქვათ AB. მართობული წრფე უკვე განსაზღვრეთ წინ რაც არის. ცხადია მართობული AB წრფე P სიბრტყეს გადაკვეთს სადღაც რომელიღაცა B წერტილში. აი ეს OB წრფე, რომელიც ცხადია ეკუთვნის P სიბრტყეს, არის AO დახრილის გეგმილი. ანუ AO მკვეთის დახრილის გეგმილი არის OB წრფე. როდესაც ავაგებთ დახრილს, ამ დახრილსა გეგმილს, ამ გეგმილსა და დახრილს შორის კუთხე იქნება რაღაცა ალფა კუთხე. ამ კუთხეს უწოდებენ კუთხეს დახრილსა და სიბრტყეს შორის. ანუ კუთხეს დახრილსა და სიბრტყეს შორის ეწოდება კუთხეს დახრილსა და ამ სიბრტყეზე მოცემული დახრილის გეგმილს შორის. ეს ალფა კუთხე ყოველთვის არის 0-სა და 90-ს შორის. ანუ კუთხე დახრილსა და სიბრტყეს შორის განმარტეთ. ეხლა ისმის კითხვა, კიდევ რა შეიძლება გადმარტოთ, რა შეიძლება ვიცოდეთ დახრილსა და სიბრტყეს შორის, სიბრტყის შესახებ. განვიხილოთ ასეთი შემთხვევა. დაუშვათ გვაქვს რაღაცა AO დახრილი და აგებული არის მისი გეგმილი MB. ანუ დაშვებული AB მართობი, შეერთებულია O წერტილი და მიღებულია MB გეგმილი. ცხადია MB არის რაღაც სიბრტყეზე, აი ამ მოცემულ სიბრტყეზე. თუ მე MB-ს მართობულ CD წრფეს ავაგებ, რომელიც O წერტილზე გადის, მაშინ თურმე ეს CD მართობული იქნება AO წრფის. ანუ ამ წესს უწოდებენ სამი მართობის წესს, თეორემას წესს და ეს თეორემა მდგომარეობს შემდეგში. თუ სიბრტყის რომელიღაცა წრფე მართობულია დახრილის გეგმილის, მაშინ ეს წრფე მართობული იქნება თვით ამ დახრილისაც. და მეორენაირად, ანუ პირიქით, თუ წრფე მართობულია დახრილის, მაშინ წრფე მართობულია გეგმილისაც. ანუ სამი მართობული წრფე ფიგურირებს ამ თეორემაში. AO დახრილი, MB მისი გეგმილი და CD, რომელიც სამივე გადის O წერტილში და CD მართობულია AO-ში და MB-ში. სხვანაირად რო ვთქვათ, CD მართობულია აი ამ AO-ზე და MB-ზე გამავალი აი ესეთ რაღაცა სიბრტყე რო განვიხილოთ, მკვეთი სიბრტყე. აი იმ სიბრტყის მართობული იქნება ჩვენი CD მართობი. თუ განვიხილავთ ორ წრფეს სივრცეში, სადაც ეს წრფები ერთმანეთს არ კვეთენ და ერთ სიბრტყეშიც არ მდებარეობენ, მაშინ ამ
წრფეებს ეწოდება აცდენილი წრფეები. ანუ აცდნენ ისინი, არც პარალელურები არიან, არც იკვეთებიან და ტერმინი ასეთი არის მოფიქრებული აცდენილი წრფეები. ეხლა გადავიდეთ სიბრტყეების ურთიერთმდებარეობაზე. პირველ რიგში განვიხილოთ ორი სიბრტყე, რომელიც ერთმანეთს არ ჰკვეთს. აი მაგალითად აქ არის მოცემული იმიტაცია ამ ორი სიბრტყის და თუ ორი სიბრტყე ერთმანეთს არ ჰკვეთს, მაშინ ამ ორ სიბრტყეს ეწოდება პარალელური სიბრტყეები. პარალელურ სიბრტყეებს შორის ჩვენ უნდა განსაზღვროთ მანძილი, რა მანძილი არის მათ შორის. ამისათვის მოვიქცეთ შემდეგნაირად, რომელიმე სიბრტყეში განვიხილოთ ნებისმიერი A წერტილი და A წერტილიდან დავუშვათ მართობი მეორე სიბრტყეში. აი ამ მართობის AB-ს სიგრძე იქნება მანძილი მოცემულ ორ პარალელურ სიბრტყეს შორის. ახლა განვიხილოთ შემთხვევა, როდესაც ორი სიბრტყე არ არის პარალელური. ანუ თუ არ არის პარალელური, ისინი სადღაც გადაიკვეთებიან. აი აქ მოცემულია ორი სიბრტყის იმიტაცია და ეს ორი სიბრტყე გადაკვეთილი არის აი ამ რაღაც საერთო წრფეზე. ცხადი ეს აქ იმიტაცია, ეს არ არის წრფე, მაგრამ რო გავაგრძელოთ უსასრულოდ, ისევე როგორც სიბრტყეები შეგვიძლია გავაგრძელოთ უსასრულოდ, აი ეს წრფეც გაგრძელდება უსასრულოდ. აი ეს საერთო წრფე ეკუთვნის პირველ სიბრტყესაც და მეორე სიბრტყესაც. რადგან იკვეთებიან და მათ შორის რაღაცა კუთხე წარმოიქმნება, ჩვენ უნდა განსაზღვროთ ეს კუთხე როგორ გავზომოთ. ანუ როგორ ვიპოვნოთ კუთხე ორ სიბრტყეს შორის. ორ სიბრტყეს შორის კუთხე რო ვიპოვნოთ, საჭიროა საერთო წრფეზე განვიხილოთ ნებისმიერი წერტილი, რომელიც ჩვენ გვსურს და ამ საერთო წრფისადმი გავავლოთ მართობული თითოეულ ამ სიბრტყეში. მაგალითად, O წერტილზე გავავლოთ O მართობი პირველ სიბრტყეში და OB მართობი მეორე სიბრტყეში. აი ამ მიღებულ BOA კუთხეს უწოდებენ კუთხეს ორ სიბრტყეს შორის. ცხადია ეს კუთხე შეიძლება იყოს 90 გრადუსით, შეიძლება იყოს 90-ზე პატარაც, მაგრამ 90-ზე დიდი ვერ იქნება, იმიტომ რომ OB თუ გავაგრძელეთ მეორე მხარეს, უკვე AO იქით მეორე მხარეს შექმნის მასთან კუთხეს. ანუ კუთხე ორ სიბრტყეს შორის არის 0-დან 90-ის ჩათვლით. ცხადია თუ 90 გრადუსი იქნება, მაშინ ამბობენ რომ ეს ორი სიბრტყე არის ურთიერთმართობული, ანუ ქმნიან მართ კუთხეს. ეხლა განვიხილოთ ასეთი ცნება. განვიხილოთ ისევ ორი სიბრტყე და მათი გადაკვეთისას მიღებული საერთო წრფე. ამ შემთხვევაში ვთქვათ O პირველი წრფე. და თითოეულ აი ამ სიბრტყეს ასე რომ ვთქვათ, მოვკვეთოთ, მოვაცილოთ ნახევარი სიბრტყე. ის სიბრტყე, რომელიც არის O1 სიბრტყის რომელიღაცა მხარეს. ამ შემთხვევაში ქვედა მხარეები მოვაცილეთ. ანუ განვიხილეთ რაღაცა ბეტა ნახევარ სიბრტყე და რაღაც ალფა ნახევარ სიბრტყე. პირველი სიბრტყის ნაწილი და მეორე სიბრტყის ნაწილი. აი მიღებულ აი ასეთ ფიგურას უწოდებენ ორწახნაგა კუთხეს. თვითონ ბეტა ნახევარ სიბრტყეს და ალფა ნახევარ სიბრტყეს უწოდებენ წახნაგებს, ხოლო O პირველ წრფეს უწოდებენ წიბოს. ცხადია ორწახნაგა კუთხის სიდიდე რო განსაზღვროთ, ანუ კუთხე რო განსაზღვროთ ამ ორწახნაგა კუთხისა, უნდა მოვიქცეთ ისე როგორც წინა შემთხვევაში. ავიღოთ რომელიმე წერტილი საერთო წრფეზე, გავავლოთ მართობები თითოეულ ნახევარ სიბრტყეში და მიღებული დავუშვათ A პირველი, O პირველი, B პირველი, იქნება კუთხე ალფა და ბეტა ნახევარ სიბრტყეებს შორის. ანუ ორწახნაგა კუთხის კუთხე იქნება ეს. ზუსტად ანალოგიური მე შემიძლია გავაკეთო სხვა წერტილშიც, თქვათ O წერტილშიც. ცხადია ეს ორი კუთხე იქნება ერთმანეთის ტოლი. და თვითონ ამ კუთხეებს უწოდებენ ხაზოვან კუთხეებს. ანუ მე თუ მინდა ორწახნაგა კუთხის სიდიდე დავადგინო, მე უნდა დავხატო ხაზოვანი კუთხე და ამ ხაზოვანი კუთხის სიდიდე იქნება კუთხე, რომელიც არის ორწახნაგა კუთხის
სიდიდე. ცხადია ეს კუთხე A პირველი, O პირველი, B პირველი შეიძლება იყოს 0-დან 180 გრადუსამდე. იმიტომ რომ ქვედა ნახევარსიბრტყეები მათ უკვე აღარ აქვთ. მარტო ნახევარსიბრტყეები არიან და ისინი შეიძლება ერთმანეთთან ადგენენ 0-დან 180 გრადუსამდე ნებისმიერ კუთხეს. აი ეს არის მოკლედ ის თეორიული საკითხები, რომლებიც მინდოდა მეთქვა თქვენთვის. ამის შემდეგ აი აქ პრეზენტაციაში მოცემულია ამოცანები, რომლებიც არის წინა წლების ამოცანები, რომლებიც შეეხება ამ საკითხებს და ეხლა ისევე როგორც ყოველთვის შევეცდები ამ ამოცანების ამოხსნას. ანუ ჩვენ უნდა მე მგონი უნდა გაგიზიაროთ ჩვენი ვირტუალური დაფა და ვნახოთ პირველი ამოცანა რას შეეხება, რას გვაძლევს ეს ამოცანა. აი თქვენთან უკვე გამოჩნდა ეს ამოცანა, როგორც ხედავ და ჩვენ უკვე შეგვიძლია დავიწყოთ ამ ამოცანის ამოხსნა. მას ასე წავიკითხოთ რა ხდება. თუ L და M ერთმანეთისგან განსხვავებული პარალელური სიბრტყეებია, ხოლო N სიბრტყე L და M სიბრტყეებს შესაბამისად A და B წრფეებზე კვეთს, მაშინ და აქ ჩამოთვლილია 4 სავარაუდო პასუხი. ანუ ჩვენ გვაქვს ორი პარალელური L და M სიბრტყეები. ჩვენ პარალელურ სიბრტყეებზე ვისაუბრეთ და ვიცით რომ ისინი არიან სიბრტყეები, რომლებიც ერთმანეთს არ კვეთენ. ანუ სადღაც აი ასეთი არის L სიბრტყის იმიტაცია. აი სადღაც აი აქ არის M სიბრტყის იმიტაცია, ეს არის ვთქვათ L, ეს არის M და მესამე სიბრტყე ასე ვთქვათ კვეთს აი ამ ორ სიბრტყეს. ცხადია თუ პირველ სიბრტყესთან კვეთი წრფე იქნება რაღაც აი ასეთი, მეორესთან იქნება რაღაც აი ასეთი. აი ისმის კითხვა ეს წრფეები A და B წრფეებია, ეს წრფეები ერთმანეთის პარალელური არიან თუ არ არიან. მე გითხარით და ბევრჯერ ვამბობ რომ ასეთი სავარაუდო პასუხებიდან ვიწყებ პირველიდან A-დან და ვამოწმებ არის რა წერია ამ პასუხებში, იმიტომ რომ ერთ-ერთი არის ყოველთვის სწორი. რა წერია A პასუხში? A და B პარალელური წრფეებია. A და B პარალელური წრფეებია. ეხლა ისმის კითხვა, თქვათ და არ იყოს პარალელური. რადგან ორივე მდებარეობს აი იმ N სიბრტყეში და არ არიან პარალელურები, ესე იგი უნდა გადაიკვეთონ. თუ გადაიკვეთებიან, გამოდის რომ L და M სიბრტყეებს ექნებათ საერთო რაღაც წერტილი. მაგრამ ვიცით რომ ისინი პარალელურებია, ესე იგი ერთმანეთს არ კვეთენ. გამოდის რომ A და B პარალელური იქნება და ვერ იქნება არაპარალელური. ესე იგი პირველივე პასუხი გაემთხვა სწორ პასუხს და პასუხი ყოფილა პირველივე A პასუხი. ზოგადად წავიკითხოთ მარტო B-ს რომ ვნახოთ, A და B აცდენილი წრფეებია. ჩვენ ვთქვით რომ აცდენილი არის წრფეები, რომლებიც ერთ სიბრტყეში ვერ მოთავსდებიანო. არადა ჩვენ ვიცით რომ A და B ეკუთვნის N აი იმ მკვეთ სიბრტყეს. ცხადია ეს პირობა დარღვეულია და B ვერ იქნება პასუხი. ანალოგიურად იქნება G-ც და D-ც, იმიტომ რომ A-ს და B-ს საერთო წერტილი რომ ჰქონდეს, მაშინ L და M-იც უნდა იკვეთებოდეს, რაც პირობიდან შეუძლებელია. კარგით, გადავიდეთ შემდეგ ამოცანაზე. ნახოთ რას გვეუბნება შემდეგი ამოცანა. სივრცეში მდებარე AB მონაკვეთი არ კვეთს P სიბრტყეს. ამ მონაკვეთის გეგმილი P სიბრტყეზე 3 სანტიმეტრის ტოლია. იპოვნეთ AB მონაკვეთის სიგრძე, თუ ცნობილია რომ მანძილი A და B წერტილებიდან P სიბრტყისადმი
არის შესაბამისად 4 და 5. ანუ მე უნდა განვიხილო სიბრტყე, აი რაღაც ასეთი სიბრტყე და მის გარეთ არსებული რაღაც მონაკვეთი, რომელიც არ ჰკვეთს P სიბრტყეს. AB მონაკვეთი, მანძილი A-წერტილიდან უფრო პატარა არის, იმიტომ რომ 4-ია, ამიტომ აი ასეთი მონაკვეთი გვაქვს AB. A-წერტილიდან მართობი სიბრტყისადმი იყოს, ვთქვათ, აი ასეთი მონაკვეთი, მეორე იყოს, ვთქვათ, აი ასეთი მონაკვეთი და ცხადია ეს იქნება მისი გეგმილი. აი ასე. ანუ მე მივიღე ასეთი ნახატი. ესა გვაქვს A წერტილი, ესა გვაქვს B წერტილი. აქ იყოს დავუშვათ M, აქ იყოს K და კიდევ ერთხელ წავიკითხოთ მოცემულობა რას გთხოვს. A მონაკვეთის გეგმილი P სიბრტყეზე არის 3, ანუ MK არის 3. A წერტილიდან მანძილი არის 4, ანუ AM არის 4, ხოლო BK არის 5. იპოვნეთ მანძილი AB მონაკვეთის სიგრძე. ხედავთ აშკარად, რომ აი აქ M წერტილთან და K წერტილთან არის მართკუთხედები. AM და BK ორივე სიბრტყის მართობულია და ამიტომ ერთმანეთის პარალელურია და მივიღეთ ტრაპეცია, თან მართკუთხა ტრაპეცია. ამიტომ მე თუ მინდა მართკუთხა ტრაპეციაში ფერდი ვიპოვნო, მე უნდა დავუშვა A წერტილიდან მართობი, ანუ სიმაღლე ამ ტრაპეციისა. ანუ MK-ს პარალელური, ანუ BK-ს მართობული უნდა დავუშვათ აი ასეთი მონაკვეთი. დავაწეროთ ამას F და ცხადია რომ AM თუ 4-ია, FK-ც იქნება 4 და BF იქნება 5 - 4, ანუ 1. ანუ BF პატარა მონაკვეთი იქნება 1. გარდა ამისა, AF და MK ერთმანეთის ტოლია, იმიტომ რომ მე აქ მართობი დავუშვი და შეიკრა მართკუთხედი AFKM და შესაბამისად AF იქნება 3. პითაგორას თეორემით უნდა ვიპოვნოთ AB. AB იქნება PSV 3-ის კვადრატს 9-ს პლუს 1-ის კვადრატი 1, ანუ PSV 10. ნახოთ სად არის ჩვენი პასუხი? აი, ჩვენი პასუხი PSV 10. სხვა ამოხსნას აქ ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით, ეს არის ერთადერთი გზა. აქ მთავარი იყო დახაზის აგება. გეტყვით კიდევაც, რომ სტერეომეტრიის აი ამ ნაწილის ამოცანების ამოხსნა საკმაოდ მარტივია იმ შემთხვევაში, თუ თქვენ კარგად გაიაზრებთ ამოცანის პირობას და დახატავთ შესაბამის ნახატს. თუ ნახატი იქნება სწორად დახაზული, თუ ნახატში იქნება მითითებული ყველა საჭირო სიდიდე, მაშინ ამოხსნა იქნება საკმაოდ მარტივი. რა თქმა უნდა, ამის დახაზვა და მირჩევა იმისა, რომ ეს როგორ დავხაზოთ, არის თქვენს პრაქტიკაზე დამოკიდებული და ამიტომ ეს აუცილებლად უნდა იმუშაოთ და ნახაზების აგება ვისწავლოთ. ნახოთ ახლა რა ხდება ჩვენ შემთხვევაში. ორწახნაგა კუთხის წიბოზე მდებარე A წერტილიდან ერთ-ერთ წახნაგში გავლებულია AB მონაკვეთი, რომელიც ორწახნაგა კუთხის წიბოძთან ადგენს ალფა კუთხეს. იპოვნეთ იმ კუთხის სინუსი, რომელსაც AB მონაკვეთი ადგენს ორწახნაგა კუთხის მეორე წახნაგთან. თუ ცნობილია, რომ ორწახნაგა კუთხის სიდიდე არის ბეტა. ანუ ჩვენ იძულებული ვართ ახლა დავხატოთ ორწახნაგა კუთხე, მე შევეცდები რაც შეიძლება სწრაფად ავაგო ორწახნაგა კუთხე და შემდეგ ამ კუთხის დახმარებით ცოტა პატარა რომ მე ნახაზი გამოჩნდეს. კარგით, აი ეს იყოს ჩვენი
ნახაზი ყოველთვის ასე რომ ვთქვათ შრომატევადი არის, იმიტომ რომ მე უნდა როდესაც ასე უნდა ავაგოთ ის ორწახნაგა კუთხის გრადუსული ზომა და შევეცადოთ რომ კარგად გამოგვივიდეს ნახატი. შეგვიძლია ცოტათი გავადიდოთ რომ ნახატი მერე ლამაზი გამოვიდეს. აი ეს არის ჩვენი ორწახნაგა კუთხე და ამ კუთხეში გავლებული არის აი ასე იყოს. კარგი, აი გავლებული არის, აღებულია რაღაცა A წერტილი. ანუ A წერტილი არის აღებული, აი ამ წიბოზე, როგორც ხედავთ. ეს წერტილი სადაც გინდა, იქ უნდა ავიღოთ, უბრალოდ მერე გავავლოთ AB მონაკვეთი, ამიტომ ჩვენ მოდი აი აქ ავიღოთ A წერტილი. აი აქ ავიღოთ, აი იყოს აქ, აი აქ ავიღოთ A წერტილი. და AB მონაკვეთი იყოს რაღაცა აი აქ მოსული მონაკვეთი. ანუ ჩვენი მონაკვეთი იყოს აი ეს AB. ამის შემდეგ აი ამ B წერტილიდან მე უნდა ქვედა სიბრტყეზე დავუშვა მართობი. აი აქ და შევეცადო ავაგო ის ხაზოვანი კუთხე, რომელიც მე მჭირდება ამოცანის ამოხსნისათვის. ანუ პირველ რიგში მე უნდა გავავლო აი ამ წიბოს პარალელური, აი შევეცდები რომ აქ ეს ჩანდეს. მე მგონი აი ასე უკეთესი იქნება და შემდეგ ამის პარალელური აი ასე. აბა შევეცადოთ რაღაცეები წავშალოთ რომ ნახატი ლამაზი გამოვიდეს. აი ასე არის. ესე იგი რა გვაქვს? გვაქვს წერტილი A, წერტილი B, ანუ გვაქვს AB მონაკვეთი, რომელიც წიბოსთან, აი ამ წიბოსთან ადგენს, რომელიც ორწახნაგა კუთხის წიბოსთან ადგენს ალფა სიდიდის კუთხეს, ანუ აი ეს კუთხე არის ალფა. მოდი აქ დავაწეროთ წერტილი M. ანუ მე მაქვს რომ კუთხე BAM არის ალფა. AB მონაკვეთი საერთო AM წიბოსთან ადგენს ალფა კუთხეს. იპოვნეთ იმ კუთხის სინუსი, რომელსაც AB მონაკვეთი ადგენს ორწახნაგა კუთხის მეორე წახნაგთან. ანუ მე უნდა ვიპოვნო კუთხე, რომელსაც AM ადგენს აი ამ დავუშვათ P წახნაგთან. აი ამ P წახნაგთან. როგორ უნდა ვიპოვნო ეს კუთხე, როგორც გვახსოვს დახრესა და სიბრტყეს შორის კუთხეს. უნდა გავავლო მართობი, აი ეს არის მართობი, რომელიც არის P სიბრტყის მართობი და იყოს თქვა წერტილი K. ანუ გავავლებ მართობი BK და შემდეგ AK უნდა შევაერთო, რომელიც იქნება გეგმილი. ანუ AK-ს რო შევაერთებ, მე მივიღებ AB-ს გეგმილს. AB-ს გეგმილს და ჩემი საძიებელი კუთხე იქნება BAK. ანუ მე უნდა ვიპოვნო კუთხე BAK. უпростоად ამ კუთხის სინუსი. უნდა ვიპოვნო სინუს კუთხე BAK. აი ეს გვაქვს აპოვნელი. თუ რა ვიცით რომ ორ წახნაგა კუთხის სიდიდე არის ბეტა. ანუ M წერტილთან შექმნილი MB-ს და MK-ს მიერ შექმნილი კუთხე არის ბეტა. აი აქ არის კუთხე ბეტა. აი აქ შევეცდები რომ ორით შემოვხატოთ. ანუ კუთხე BMK არის ბეტა. აი ესეთი სიტუაცია გვაქვს. როგორ ვიმუშაოთ და რა გავაკეთოთ ასე რომ ვთქვათ, იმისათვის რომ ვიპოვნოთ კუთხის სინუსი.
ანუ მე მინდა კუთხე BAK კუთხის სინუსი. როგორც ხედავთ, BAK კუთხე არის BAK მართკუთხა სამკუთხედში და BK რადგან მართებულია, კუთხე არის მართი. სინუსის განმარტებით ეს არის მოპირდაპირე კათეტი შეფარდებული ჰიპოტენუზასთან. ანუ მე რაღაცა აღნიშნა უნდა შემოვიტანო იმისათვის, რომ მე აი ეს განმარტება გამოვიყენო. ანუ ჩემი საძიებელი სინუს კუთხე BAK ეს არის მოპირდაპირე კათეტი, ანუ ამ შემთხვევაში BK შეფარდებული ჰიპოტენუზასთან, ანუ AB-სთან. როგორც ხედავთ, AB მოქმედებს როგორც ABK-ში, ისე ABM-ში და ამიტომ მოდი AB იყოს დამხმარე ცვლადი X-ში. AB აღვნიშნოთ X-ით. AB თუ არის X-ი, მაშინ BAM მართკუთხა სამკუთხედში ვიცით AB ჰიპოტენუზა და ვიცით ალფა კუთხე BAM, რომელიც არის ალფა. ანუ მე შემიძლია ვიპოვნო BM ისევ სინუსის განმარტებით. ანუ სინუს ალფა უდრის BM შეფარდებული AB-სთან. ანუ ეს უდრის BM შეფარდებული X-თან. და აქედან გამომდინარე BM იქნება X-ჯერ სინუს ალფა. ანუ მე ვიპოვნე BM. მაგრამ უკვე BM შემიძლია გამოვიყენო BMK მართკუთხა სამკუთხედში. BMK მართკუთხა სამკუთხედში K არის მართი კუთხე, ანუ BM არის ჰიპოტენუზა. და ჰიპოტენუზა რადგან არის BM, ბეტა კუთხე ვიცით რომ არის BMK და BK-ს მოსაძებნად ისევ გამოვიყენოთ კუთხის სინუსი. ანუ სინუს ბეტა იქნება მოპირდაპირე კათეტი BK გაყოფილი BM-თან. ანუ ეს არის BK გაყოფილი X-ჯერ სინუს ალფასთან. აქედან გამომდინარე BK იქნება X-ჯერ სინუს ალფა გამრავლებული სინუს ბეტაზე. ანუ მე ვიპოვნე BK-ს. ანუ ვიპოვნე ჩემი საძიებელი კუთხის მოსაძებნი BK მოპირდაპირე კათეტით და AB მქონდა აღნიშნული X-ით. ანუ ჩემი საძიებელი სინუს კუთხე BAK იქნება BK, ანუ X-ჯერ სინუს ალფა სინუს ბეტა შეფარდებული X-თან. იმიტომ რომ AB აღნიშნე X-ით. რა თქმა უნდა X-ები შეიკვეცება და იქნება სინუს ალფა გამრავლებული სინუს ბეტაზე. ანუ საბოლოო პასუხი, აი აქ დავწერ პასუხს. პასუხი იქნება სინუს კუთხე BAK უდრის სინუს ალფა გამრავლებული სინუს ბეტაზე. ეს ამოცანა არის დასაწერი, ქულიანი ამოცანა, ანუ თქვენ აუცილებლად ნახაზიც უნდა შეადგინოთ, მოცემულობაც უნდა დაწეროთ და თითოეული ეტაპი, რაც კი ჩვენ ახლა ჩავწერეთ, რაც კი გავიარეთ, ყველა ეტაპი უნდა დაწეროთ და საბოლოო პასუხიც უნდა მიუწეროთ. ეს მეთოდი, ეს სტრუქტურა მე ბევრჯერ მაქვს ნათქვამი ქულიანი ამოცანების ამოხსნის დროს და ეხლა კიდევ ვიმეორებ. ანუ ამოცანა, სადაც არის დასახატი, გამოსაყვანი და არ არის შემოსახატი ამოცანა, უნდა ამოიხსნას თავიდან ბოლომდე, ნახაზიდან დაწყებული მოცემულობის და ამოხსნის და პასუხის ჩათვლით. აქ ნამდვილად შეიძლებოდა სხვა აღნიშვნა გაგვეკეთებინა, მაგალითად შეგვეძლო რომ BM აგვეღნიშნა ცვლადით და გვემუშავა BM-ის დახმარებით AB-ს და BK-ს გამოთვლაზე. რა თქმა უნდა, პასუხი იგივე იქნებოდა, მაგრამ დამხმარე სხვა ცვლადის გარეშე ამ ამოცანის ამოხსნა ცოტა პრობლემური იქნებოდა. ანუ ცვლადი, რომელიც დაგეხმარებათ სიდიდეების მოსაძებნად, აქ აუცილებლად უნდა გამოიყენოთ.
კიდევ ვიმეორებ, მე ავღნიშნე AB, მაგრამ სრულიად ანალოგიურად შეგვეძლო აგვეხსნა BM-ი და ამოხსნის გზა იქნებოდა ამის მსგავსი და პასუხი იქნებოდა რა თქმა უნდა იგივე. კარგით. ცოტა ნახატმა წაიღო დიდი დრო, მაგრამ იდეა რაც ახლა გავაკეთეთ არის გასაგები მე ასე ვფიქრობ. აბა ვნახოთ მომდევნო ამოცანა. აბატო. მოცემული წერტილიდან სიბრტყისადმი გავლებულია ორი დახრილი, რომელთაგან ერთი მეორეზე 26-ით მეტია. დახრილთა გეგმილები 40-ის და 12-ის ტოლია. იპოვნეთ უმცირესი დახრილის სიგრძე. ანუ რეალურად რა გვაქვს? ჩვენ გვაქვს სიბრტყე და რაღაც წერტილიდან გავლებული არის ორი დახრილი. ანუ მე უნდა გავავლო ორი დახრილი, ისე რომ ერთი აშკარად დიდი იყოს მეორეზე, იმიტომ რომ 26-ით არის დიდი და რა თქმა უნდა დიდის გეგმილი იქნება უფრო დიდი და პატარის გეგმილი იქნება უფრო პატარა. გეგმილებიდან ნახატი რომ უფრო ლამაზი გამოვიდეს, ჩემი რჩევა არის რომ ჯერ დახატეთ მართობი. ანუ კუთხის მოსაძებნად და გეგმილის მოსაძებნად ხო გჭირდება მართობი. ანუ ეს იყოს ჩვენი მართობი და ერთი დახრილი იყოს, ვთქვათ, აი ეს იყოს დიდი დახრილი და აი ეს იყოს შედარებით პატარა დახრილი. რადგან დიდი დახრილი გვაქვს და მისი გეგმილი იქნება აი ეს მონაკვეთი, ხოლო პატარის გეგმილი იქნება აი ესეთი მონაკვეთი. აი ხა დავაწეროთ ასოები, უფრო კარგად გამოვიდეს. ანუ რეალურად მე მაქვს A წერტილი და A წერტილიდან გავლებულია ორი დახრილი AB, აი აქ არის AB და AC, აი ეს AC. გავლებული მაქვს AO მართობი და რადგან მართობია, აი აქ არის მართი კუთხე შექმნილი და აქაც არის მართი კუთხე შექმნილი. ანუ AB-ს გეგმილი არის BO, AC-ს გეგმილი არის OC. მოცემულობა. აქაც დასახატი და დასაწერი ამოცანა არის. რას გვეუბნება ამოცანა, რომ გეგმილები ვიცით რომ არის 40 და 12, ანუ BO არის 40. CO არის 12 და დახრილები არის ისეთი რომ ერთი მეორეზე 26-ით მეტია. ამას ასე გამოვიყენებ რომ AC იყოს x და AB იქნება მასზე 26-ით მეტი, ანუ x + 26. იპოვნეთ უმცირესი დახრილის სიგრძე. გასაგებია რომ უმცირესი არის AC, ანუ გვეკითხებიან AC-ს. რეალურად ის ჩემი დამხმარე x ცვლადი რომელიც შემოვიტანე, რეალურად x-ი გვაქვს მოსაძებნი. პირველ რიგში შევხედოთ რომ მართკუთხა სამკუთხედები გვაქვს AOC, AOB, ამ ორივე სამკუთხედში ვიცით კათეტი და ჰიპოტენუზა და შეგვიძლია ვიპოვნოთ AO და თვითონ გვეუბნება ამოცანა ამოხსნის გზას. ანუ ვიპოვნოთ AO ჯერ ერთი სამკუთხედიდან პითაგორას თეორემის დახმარებით, მაგალითად AOC-დან. ეს იქნება AC კვადრატს, ანუ x კვადრატს minus OC კვადრატი, 12-ის კვადრატი, მას მე ჩავსვამთ. ხოლო იგივე AO კვადრატი ოღონდ BO-დან იქნება AB კვადრატს, ანუ x + 26-ის კვადრატს minus BO კვადრატი. BO ჩვენთან არის 40, ანუ 1600. ცხადია მარცხენა მხარეები ტოლია, მარჯვენა მხარეებიც უნდა გაუტოლოთ, თან გაუტოლოთ, თან ფრჩხილები გავხსნათ და ვნახოთ რა მოხდება. ანუ აქ რო გავხსნით ფრჩხილებს იქნება x კვადრატს პლუს 2 26 52x პლუს 26-ის კვადრატი არის 676 minus 1600 უდრის x კვადრატს
მინუს 154. გადმოვიტანოთ x კვადრატი როგორც ხედავთ შეიკვეცა და დამრჩა 52x უდრის 1600-ას გამოკლებული 676-ს უნდა მივუმატოთ 144, ანუ ეს იქნება 0, 2 და 8. ანუ 720. გამოვაკლოთ ახლა ნახოთ რა მოხდება 52x უდრის 0, 8 და აქ 15-ს რო 8-ს გამოვაკლებთ იქნება 7. ანუ მივიღეთ 780. ცხადია x-ი რა იქნება? x-ი იქნება 780 გაყოფილი 52-ზე. რაზე შეიძლება ეს შეიკვეცოს? 2-ზე აშკარა არის, 4-ზეც იკვეცება, ვნახოთ რა მოხდება. აი 13-ზეც იკვეცება, 13 70 მოდი 13-ზე შევკვეცოთ. ჯერ აქ იქნება ესე იგი 4, აქ იქნება 60 და 64-ზე იქნება 15. ანუ გამოგვივიდა რომ ჩვენი x-ი არის 15, მაგრამ x-ი იყო ჩვენი AC, ანუ ის უმცირესი დახრილი, რომელსაც ვეძებდით. ანუ პასუხი გვიპოვნია, პასუხი AC უდრის 15-ს. ამოცანა ამოხსნილია. ნამდვილად აქ ვერ შემოგთავაზებთ მეორე გზას, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი და საკმაოდ მარტივი გზა, რომელიც უნდა ამ გზით ამოეხსნას. როგორც ხედავთ, ნახაზმა ძალიან კარგად იმუშავა და ისევ იმას ვიძახი, რომ ნახაზის აგება არის სტერეომეტრიის ამ ნაწილში ერთ-ერთი რო იტყვიან გადამწყვეტი მომენტი. თუ კარგად ავაგეთ ნახაზი, ჩათვალეთ რომ ამოცანა თითქმის ამოხსნილია. ისევ მოვიდა ტესტური ამოცანა, მოდი ნახოთ რას გთხოვს ტესტური ამოცანა. ქვემოთ ჩამოთვლილი 3 გამონათქვამიდან რომლებია ყოველთვის ჭეშმარიტი. ანუ გვაქვს 3 გამონათქვამი, პირველი, მეორე, მესამე და ამათგან უნდა მოვძებნოთ რომლები არის ყოველთვის ჭეშმარიტი. რა თქმა უნდა თითოეული უნდა გავშიფროთ და ვნახოთ რომელი არის ჭეშმარიტი ყოველთვის. თუ 2 განსხვავებული ალფა და ბეტა სიბრტყე m წრფის პარალელურია, მაშინ ისინი ურთიერთპარალელურებია. ცხადია ეს ზოგ შემთხვევაში სწორია. თუ დავუშვათ გვაქვს თვითონ ალფა და ბეტა პარალელური სიბრტყეები და შუაში გავავლეთ ერთ-ერთის პარალელური, ცხადია ის მეორესაც პარალელური იქნება და ეს ამ შემთხვევაში იქნება სწორი, მაგრამ ჩვენ გვეუბნებიან ყოველთვის ჭეშმარიტი. მე თუ გავავლებ 2 მკვეთ სიბრტყეს, უყურეთ როგორ ვჯელობ, შებრუნებულად ვჯელობ. მე თუ გავავლებ 2 მკვეთ სიბრტყეს და საერთო წრფის რაიმე პარალელურ წრფეს ავიღებ არა ამ 2 მკვეთ სიბრტყეზე, ანუ სადღაც პარალელურ წრფეს ავიღებ, ის პარალელური წრფე იქნება ალფა სიბრტყის პარალელურიც და იქნება ბეტა სიბრტყის პარალელურიც. ანუ m წრფეს თუ დავარქმევ, გამოდის რომ ალფა პარალელურია m წრფის, ბეტაც პარალელურია m წრფის, მაგრამ თავიდანვე ვთქვით რომ ალფა და ბეტა იკვეთებიან. ანუ მე კონტრმაგალითი ავაგე იმისა, რომ პირველი ყოველთვის ჭეშმარიტი არ არის. ანუ პირველი ყოველთვის არ არის ჭეშმარიტი. ნახოთ მეორე, თუ 2 განსხვავებული ალფა და ბეტა სიბრტყე გამა სიბრტყის პარალელურია, მაშინ ისინი ურთიერთპარალელურია. ეს უკვე აშკარად ყოველთვის ჭეშმარიტია, იმიტომ რომ სიბრტყეებზე გვაქვს საუბარი და თუ ალფა პარალელურია გამაში, ესე იგი ისინი ერთმანეთს არ კვეთენ, თუ ბეტა პარალელურია გამაში, მაშინ ისინიც ერთმანეთს არ კვეთენ და შესაბამისად ალფა და ბეტა რომც ემთხვეოდეს ერთმანეთს შეგვიძლია ვთქვათ რომ ისინი პარალელურია და რომ არ ემთხვეოდნენ ერთმანეთს ისინი ერთმანეთის პარალელური იქნებიან. ანუ მეორე პასუხი სწორია. თუ ჩვენ გადავხედავთ სავარაუდო პასუხებს, პირველი რადგან მივხვდით რომ სწორი არ არის,
ანუ B პასუხი და G პასუხი მე შემიძლია უგულებელყო. დამჭამ A და D. მაგრამ A ვიცით, ისა მეორე რო სწორია ვიცით. მაგრამ D პასუხში წერია მესამეც. ანუ მე იძულებული ვარ შევამოწმო მესამეც. თუ ორი განსხვავებული M და N წრფე ალფა სიბრტყის პარალელურია, მაშინ ისინი ურთიერთპარალელურები არიან. აშკარა არის, რომ აქ მაგალითით შეგვიძლია მარტივად დავხატოთ, მე თუ განვიხილავ რაღაცა სიბრტყეს და მაგ განვიხილავ ორ ურთიერთგადამკვეთ წრფეს, A-ს და B-ს. მაშინ A-ს პარალელური თუ გავავლე რაღაცა A1, ცხადია A1 იქნება ამ ჩემი P სიბრტყის პარალელური. მაგრამ თუ გავავლე სხვაგან არა მისი მკვეთი B წრფის პარალელური B1, B წრფის პარალელური B1, ცხადია B1-იც იქნება P-ს პარალელური, მაგრამ A1 და B1 უკვე ერთმანეთის პარალელური აშკარად ვერ იქნებიან, იმიტომ რომ A და B ერთმანეთს კვეთს. ასეთი დახატვის შემთხვევაში ესენი აცდენილი წრფეები არიან. ანუ შეიძლება იყონ პარალელურები, მაგრამ ჩვენ გვინდა ყოველთვის ჭეშმარიტი იყოს. ამიტომ მესამე ყოველთვის ჭეშმარიტი არ არის. ამიტომ D პასუხიც გამოირიცხა და აქ საჭირო პასუხი არის A. ამ შემთხვევაში ვერ წავიდოდი სავარაუდო პასუხებიდან, იმიტომ რომ ამოცანის სტრუქტურა არის ცოტა სხვანაირად. აქ მეუბნებიან ჩამოთვლილი წილადადებების შეაფასეო. ანუ რაღაცა კი არ ამოხსენი, რაღაცა კი არ გაიაზრეო, არამედ მოცემული სამი პასუხი გაიაზრეო, აი ეს წინადება გაიაზრეო, ამ წინადებიდან მოძებნეო, რომელი არისო ყოველთვის ჭეშმარიტო და მერე შემოხატე სავარაუდო პასუხიო. ანუ შესაძლებელი იყო მესამე ყოფილიყო ისეთი წინადადება, რომ პასუხი ყოფილიყო პირველი და მეორე. ანუ D პასუხი ყოფილიყო. ბოდიში მეორე და მესამე. მეორე და მესამე. ანუ შეიძლება ყოფილიყო D პასუხიც. ამიტომ აქ გამორიცხვის, ანუ ამ ამოცანის პასუხებიდან ვერ გამოვიდოდით. მე მოცემული წინადადებები უნდა შემეფასებინა. ესეც ამ ტიპის დავალებების სტრუქტურა არის და ამასაც დაუკვირდით. კარგი, გადავედით შემდეგზე. ამოცანა გვეუბნება ასეთ რამეს. სიბრტყის გარეთ მდებარე წერტილიდან სიბრტყისადმი გავლებულია ტოლის სიგრძის ორი დახრილი. დახრილებს შორის კუთხე არის ალფა. ხოლო სიბრტყეზე მათ გეგმილებს შორის კუთხე არის 90. იპოვნეთ იმ კუთხის კოსინუსი, რომელსაც ადგენს თითოეული დახრილი სიბრტყესთან. ანუ იგივე ნახატი უნდა ავაგოთ, რაც წინა შემთხვევაში, ოღონდ იქ სხვადასხვა სიგრძის დახრილები იყო, აქ ერთნაირი სიგრძის დახრილებია. გარდა ამისა, იქ რიცხობრივი მონაცემები ვიცოდით, აქ რიცხობრივი მონაცემები არ ვიცით. ამიტომ ცოტა განსხვავებული სიტუაცია, მაგრამ დახაზვის პრინციპი არის იგივე. ანუ ეს არის ჩვენი ერთი დახრილი. როგორც გვითხრეს, აქ უნდა იყოს მეორესთან, აი აქ უნდა იყოს მეორე დახრილი, აი აქა სადღაც, აი ასე. აი ასე. და მეუბნებიან, რომ გეგმილებს შორის კუთხეო, მოდიშით, ნახოთ კარგად, ტოლში, ხოლო სიბრტყეზე მათ გეგმილებს შორის კუთხე არის 90. ანუ მე რო გავავლებ გეგმილებს, აი ეს ერთი გეგმილი და რო გავავლებ მეორე გეგმილს, აი ეს მეორე გეგმილი, აი აქ მათ შორის კუთხე არის მართი. თანაც ეს ორივე დახრილი ტოლია. ნახოთ რას გვაძლევს ამოცანა კიდევ ერთხელ. ანუ A წერტილიდან გავლებულია ორი ტოლი დახრილი AB და AC. ანუ AB უდრის AC-ს. აშკარა არის, რომ ის უნდა აღნიშნო დამხმარე X ცვლადით, ამიტომ აქვე დავწერ ამას, რომ ეს არის რაღაცა X-ი. დახრილებს შორის კუთხე არის ალფა. ანუ აი ეს გარეთ რო არის მოცემული, აი ეს.
ანუ კუთხე BAC, ანუ კუთხე BAC არის ალფა. ხოლო გეგმილებს შორის აი აქ არის მართი კუთხე, აქაც არის მართი კუთხე და თურმე ქვემოთ აი აქაც ყოფილა მართი კუთხე. აი ეს პატარა O წერტილს დავაწერთ აქ. ანუ AO მართობულია BO-ში, AO მართობულია OC-ში და ასევე BOC-ც მართი კუთხე ყოფილა. ანუ კუთხე BOC არის 90 გრადუსი. იპოვნეთ იმ კუთხის კოსინუსი, რომელსაც ადგენს თითოეული დახრილი სიბრტყესთან. ანუ AB ადგენს სიბრტყესთან რაღაც კუთხეს. ცხადია ეს კუთხე არის ABO. აი ამ კუთხის, მოდი მას დავარქვათ ბეტა. ამ კუთხის კოსინუს მეკითხებიან. აშკარა არის რომ ტოლი რადგან არის AB და AC. ABO და ACO იქნება ტოლი მართკუთხა სამკუთხედები, იმიტომ რომ საერთო კათეტი აქვთ და ჰიპოტენუზები ტოლი აქვთ. ანუ აქ თუ არის ბეტა კუთხე, თვითონ ამოცანამაც მიგვანიშნა რომ ორივე დახრილი ერთ და იგივე კუთხეს ქმნისო, ანუ აქაც მაქვს ბეტა კუთხე. უნდა ვიპოვნოთ აი ამ ბეტას კოსინუსი, კოსინუს ბეტა. პირველ რიგში ვნახოთ რაც ვიცით და იმის და მიხედვით ვიპოვნოთ რისი პოვნად შეგვიძლია. როგორც ხედავთ AB და AC ჩვენი დამხმარე x სულადით აღნიშნული გვაქვს. გარდა ამისა მათ შორის კუთხე გვაქვს ალფა, ანუ ABC სამკუთხედში ვიცით ორი გვერდი და ერთი კუთხე. აშკარა არის რომ უნდა ვიპოვნოთ მესამე გვერდი, რომელიც იქნება ამ შემთხვევაში BC. ანუ მე უნდა შევაერთო BC და ვიპოვნო BC ჯერ ABC სამკუთხედიდან. ანუ სამკუთხედი ABC-დან მე უნდა ვიპოვნო BC. ну რა თქმა უნდა კოსინუსების თეორემის დახმარებით. აი აქედან დავიწყებ მაშინ რომ გამოვიდეს ცოტა ლამაზად. BC კვადრატი უდრის მიმდებარე კუთხის მიმდებარე გვერდების კვადრატების ჯამს, ანუ AB კვადრატს x კვადრატს პლუს AC კვადრატ x კვადრატ მინუს 2 ჯერ AB გამრავლებული AC-ზე, ანუ x ჯერ x-ი და გამრავლებული მათ შორის მდებარე კუთხის კოსინუსზე, ანუ კოსინუს ალფაზე. აშკარა არის ვაკიდან x კვადრატი უნდა გამოვიტანოთ ჭხილებს გარეთ და მექნება რომ BC კვადრატი უდრის x კვადრატი 1 მინუს 2 კოსინუს ალფა. ანუ მე ვიპოვნე BC კვადრატში. მაგრამ როგორც შევხედავთ ქვედა BOC სამკუთხედს, აშკარა არის რომ BOC სამკუთხედი არის მართკუთხა და ამ მართკუთხა სამკუთხედში BO და OC კათეტები ტოლია. ტოლია და გარდა ამისა ახლა ამ წუთში ვიპოვნეთ BC ჰიპოტენუზის კვადრატი. ანუ აქაც უნდა დავწეროთ კოსინუს პითაგორას თეორემა, იგივე კოსინუსების თეორემის კერძო შემთხვევა, ოღონდ პითაგორას თეორემა და ვიპოვნოთ ან BO ან CO. ტოლებია ისინი და ამიტომ ჯერ დავწერ პითაგორას თეორემას და მერე გამოვთვლი ერთ-ერთს. ანუ BO კვადრატს იმატებული OC კვადრატი უდრის BC კვადრატს. ანუ მე მივიღე რომ 2 ჯერ BO კვადრატს, BO და OC ტოლია, 2 ჯერ BO კვადრატს უდრის BC კვადრატი, მაგრამ BC კვადრატი აქ გვაქვს მოძებნილი და ჩავსვამ პირდაპირ, ეს არის x კვადრატ გამრავლებული 1 მინუს 2 კოსინუს ალფაზე. აქედან BO კვადრატი უდრის x კვადრატი გამრავლებული 1 მინუს 2 კოსინუს ალფა შეფარდებული 2-თან. ანუ მე ვიპოვნე BO კვადრატში. რა თქმა უნდა უკვე BO
AB აღნიშნით x-ი მაქვს და მე კოსინუს ბეტას მეკითხებინ, ამიტომ აქ უკვე ფესვიც უნდა ამოვიღო და BO მექნება x-ი გამრავლებული ფესვი 1 - 2 კოსინუს ალფა შეფარდებული 2-თან. აქ BO ვიცი, AB ვიცი და მეკითხებიან კუთხის კოსინუს, ანუ მართკუთხა AOB სამკუთხედში წერ კოსინუს ბეტას. კოსინუს ბეტა უდრის OB შეფარდებული AB-სთან. ანუ ეს არის აი ეს x გამრავლებული აი ამ ფესვზე 1 - 2 კოსინუს ალფა შეფარდებული 2-თან და გაყოფილი x-ზე. AB არის x-ი, ანუ გამრავლებული 1 mx-ზე. x-ი და x-ი შეიკვეცება და საბოლოოდ ვღებულობთ, რომ კოსინუს ბეტა უდრის ფესვი 1 - 2 კოსინუს ალფა შეფარდებული 2-თან. აი ეს არის ჩვენი საბოლოო პასუხი, იმიტომ რომ ჩვენ გვეკითხებოდნენ კოსინუს ბეტას. აქ შეგიძლიათ ტრიგონომეტრიის გამოყენება და კოსინუს ალფის დაშლა, იმისათვის რომ აი ეს ერთი შეკვეცოთ, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ ასეც რომ დავტოვოთ, აქ პრობლემა არ იქნება. პასუხი არის აი ეს გამოსახულება. აქ მე რაღაც ხوار აურიე ბოდიშით, აი აქ მე მგონი ორიანი აკლია. აი აქ ორიანი აკლია. ეს ორიანი გამოიწვევს აქ ორიანს, აქაც ორიანს, აქაც ორიანს, აი უფრო მარტივი გამოსახულებას ვღებულობთ. აი აქ ორიანი გამოვიტანოთ ფრჩხილებს გარეთ აუცილებლად. შევკვეცოთ და მივიღებთ, რომ კოსინუს ბეტა იქნება ფესვი 1 - კოსინუს ალფასთან. აი ეს იქნება ჩვენი პასუხი. კიდევ ვიმეორებ, აქ ჩვენ შეგვიძლია აი აქ ორიანი აკლდა. აქ ჩვენ შეგვიძლია ტრიგონომეტრიის გამოყენება და ალფა ნახევარზე გადასვლა, მაგრამ ასეც რო იყოს პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ჩვენი დავალება იყო კოსინუს ბეტა და კოსინუს ბეტა ვიპოვნეთ. დიახ. კარგით, ამოცანა ამოხსნილია, გასაგებია რომ აქ AB-ს ნაცვლად შეგვეძლო დაუშვათ BO აგვეღნიშნა x-ით და გვეპოვნა ჯერ BC, მერე BC-ს დახმარებით გვეპოვნა ისევ კოსინუსების თეორემიდან AB და მერე შეფარდებით დაგვეწერა, მაგრამ პასუხი იქნებოდა იგივე. კარგით, გავაგრძელოთ შემდეგი ამოცანა. ეს როგორც ხედავთ, იყო ხუთქულიანი ამოცანა, ანუ ის სტრუქტურა, რაც ეხლა ვთქვი, აუცილებლად უნდა დაიწეროს თავიდან ბოლომდე. აბა ნახოთ რას გვეუბნება ეს ამოცანა. ABCD მართკუთხედის A წვეროდან ამ მართკუთხედის სიბრტყისადმი აღმართულია AM მართობი. ხოლო M ბოლოდან სხვადასხვა წვეროებამდე მანძილები არის 3 მეტრი, 3,5 მეტრი და 4,5 მეტრი. იპოვნეთ AM მართობის სიგრძე. ანუ როგორც ხედავთ, უკვე სიბრტყეში გვაქვს რაღაც ფიგურა, ამ შემთხვევაში ABCD მართკუთხედი და მართკუთხედის A წვეროდან აღმართულია მართობი. ანუ მე ახლა ნახაზი უნდა ავაგო ისე, რომ იმიტაცია კარგად გამოგვივიდეს აი ასე. ეხლა აქ უნდა ჩავხატოთ ჩვენ მართკუთხედი. რა თქმა უნდა, მართკუთხედის დახატვა, სრული ნამდვილი მართკუთხედის დახატვა შეიძლება, მაგრამ ნახაზი გამოგვივა ცოტა უზუსტო. ამიტომ ჯობია, რომ აქ ჩვენ ასე რომ ვთქვათ, მობრუნებით, ანუ სხვა კუთხიდან დანახული მართკუთხედი დავხაზოთ და დავხაზოთ პარალელოგრამი. ოღონდ პარალელოგრამი იქნება ნახაზზე, მაგრამ რეალურად მე ვიგულისხმებ, რომ ის არის მართკუთხედი. ანუ მე რო დავხატავ ეხლა
აი ასეთ პარალელოგრამს მე ვგულისხმობ რომ ეს არის მართკუთხედი. ანუ მე არ ვამბობ რომ ეს არის პარალელოგრამი, მე ვამბობ რომ ეს არის მართკუთხედი. მე უნდა ვიყო ახლა წვერო და იქიდან უნდა ავღმართო მართობი. ყოველთვის ჯობია ლამაზი და კარგი ნახატი რო გამოვიდეს, აი აქედან ავღმართოთ მართობი. აი ასე და მე წვეროებთან შევაერთოთ. ცხადია ეს არის ჩვენი ერთი შეერთება, ეს არის ჩვენი მეორე შეერთება და ეს არის ჩვენი მესამე შეერთება. დავაწეროთ ასოები, ანუ A წვეროდან არის აღმართული AM მართობი. ანუ აი აქ მაქვს მე A წვერო, ეს არის ჩემი AM მართობი და მართკუთხედი არის ABCD. ანუ ABCD არის მართკუთხედი, კიდევ ვიმეორებ, აი აქ არის მართი კუთხე. კიდევ ვიმეორებ, აი აქ არის მართი კუთხე და შესაბამისად ყველგან არის მართი კუთხე. აქაც და აქ აღარ დავხატავ, გასაგებია რომ ეს არის მართკუთხედი. და MA რადგან არის სიბრტყის მართობული, აქაც ორივე მხარეს არის მართი კუთხეები. აი ასე. ას ცოტა ზემოთ ავწევ, აი ასეა. ესე იგი, რა ვიცით? ვიცით რომ M წერტილიდან წვეროებამდე მანძილები არის 3, 3.5 და 4.5. ნუ ჩავთვალოთ რომ ნახაზიდან AD არის პატარა, AB არის დიდი და მაშინ 3, 3.5 და 4.5 ასე გადანაწილდება MD იქნება 3, ანუ მოცემულობაში ვწერთ MD არის 3 მეტრი, MB არის 3.5 მეტრი და MC არის 4.5 მეტრი. რას ვეძებთ? იპოვნეთ AM მართობის სიგრძე. ანუ მე უნდა ვიპოვნო AM-ი. პირველ რიგში შევხედოთ რისი პოვნა შეგვიძლია. მოდი გავიხსენოთ 3 მართობის თეორემა. 3 მართობის თეორემა მეუბნება ასეთ რამეს, რომ თუ გვაქვს დახრილი, თქვათ MD და მისი გეგმილი DA და სიბრტყეში არის რაღაცა წრფე, თქვათ DC, რომელიც არის გეგმილის მართობული, მაშინ ეს წრფე იქნება დახრილის მართობულიცაც. ანუ რადგან DC მართობულია D100, ანუ რადგან DC მართობულია D100, ამიტომ 3 მართობის თეორემით DC მართობული იქნება DM-ის. ანუ ესე იგი კუთხე MDC არის 90 გრადუსი. ანუ აი აქ თურმე ყოფილა მართკუთხა სამკუთხედი. აი აქ ჩვენს წინა მხარეს MDC ყოფილა მართკუთხა სამკუთხედი. მაგრამ ამ მართკუთხა სამკუთხედში ვიცით კათეტი MD, ვიცით ჰიპოტენუზა MC და მე შემიძლია ვიპოვნო DC. ანუ პითაგორას თეორემით DC კვადრატი უდრის MC კვადრატს, ანუ 4.5-ის კვადრატს მინუს MD კვადრატი. MD არის 3, ანუ 3-ის კვადრატი. 4-ის კვადრატი არის, ესე იგი 45-ის კვადრატი არის 2025, ანუ ეს იქნება 2025. და ამას უნდა გამოვაკლოთ 9. ანუ ეს იქნება 11.25. ანუ ვიპოვნეთ DC-ს კვადრატი. მაგრამ DC-ს კვადრატი იგივე AB-ს კვადრატია. ანუ AB კვადრატში იქნება 11.25. ხო ასეა. მაგრამ AB რაში გვჭირდება?
უკვე ცხადია რომ MAB არის მართკუთხა სამკუთხედი და აქ MB ვიცით, AB ეხლა გამოვთვალეთ და პითაგორას თეორემით პირდაპირ პოულობთ MA-ს. ანუ MA კვადრატი უდრის MB კვადრატს, ანუ 3.5-ის კვადრატი ეს არის 12.25. გამოკლებული AB კვადრატი, ანუ 11.25. ცხადი ეს არის 1. ანუ თურმე ჩემი MA ყოფილა 1. ჩვენი საძიებელი იყო MA, ანუ პასუხი გვიპოვნია და პასუხი არის AM უდრის 1 მეტრს. ამოწონა მოხსნილია. ზუსტად ანალოგიური გზით თქვენ შეგეძლოთ გაგეხილათ BC მართობი AB გეგმილისადმი და ისევ სამი მართობის თეორემით MBC გამოვიდოდა მართი კუთხე. და პითაგორას თეორემა დაგვეწერა MBC-ში გვეპოვნა BC კვადრატი, იგივე AD კვადრატი და უკვე ADM მართკუთხა სამკუთხედიდან გვეპოვნა AM. ორივე გზა იდენტურია და აქ განსხვავებული არაფერი არ იქნებოდა. კარგი, მე მგონი გასაგებია გადავედით შემდეგ ამოცანაზე. ესეც ქულიანი ამოცანა იყო, მიაქციეთ ყურადღება, აქაც ნახაზი გჭირდებოდა და ამიტომ აი ახლა მოვიდა უკვე ნახაზიანი ცოტა გავიმარტივოთ, ასე რომ ვთქვათ, საქმე. ანუ რა გვაქვს ამოცანაში? მოცემულია ალფა და ბეტა ურთიერთმართობული სიბრტყეები. ანუ ალფა და ბეტა, ხედავთ ნახატზე, არის ურთიერთმართობული სიბრტყეები და იკვეთებიან MN წრფეზე. A და B წერტილებიდან MN-ზე გავლებული არის მართობები. რატო მართობები? იმიტომ ნახე როგორ წერია მანძილები არისო A და B-ო. ანუ B წერტილიდან MN-მდე მანძილი ხო მართობი არის. ამიტომ მე აქ უნდა ჩავინიშნო რომ BB პირველი არის B, იმიტომ რომ A-დან დაშვებულია და B-დან დაშვებულია და A პირველი არის A. ხოლო A და B წერტილების MN წრფეზე A პირველი B პირველი გეგმილებს შორის მანძილი B პირველი C პირველი. აი ესე აქ მივაწეროთ B პირველი C პირველი. არის C. იპოვნეთ მანძილი A და B წერტილებს შორის. ანუ მე ახლა აი ეს A და B წერტილები ასე უნდა შევაერთო. აი ასე უნდა შევაერთო. აი ასე. როგორ მოვიქცეთ და რა გავაკეთოთ? პირველ რიგში დავუკვირდეთ იმას, რომ რადგან ალფა და ბეტა ურთიერთმართობული სიბრტყეებია და BB პირველი არის MN-ის მართობული, მე თუ აქ გავავლებ აი ასეთ MN-ის მართობულ წრფეს, აი ასეთ წრფეს თუ გავავლებ, აი ასეთ. მაშინ გამოვა რომ MN-ი მართობული არის BB პირველის, MN-ი მართობული არის აი ამ B1K წრფის, B1K წრფის, აი აგერ ბოდიში ჩავწერ კარგად, B1K წრფის და გამოვიდა რომ ეს ყოფილა ხაზოვანი კუთხე. და რადგან არის ხაზოვანი კუთხე, ეს არის 90 გრადუსი. ანუ B პირველი K ყოფილა 90 გრადუსი. ეს რას გვაძლევს? ეს გვაძლევს იმას, რომ BB პირველი მართობული არის MN-ისაც და BB პირველი მართობულია B პირველი K-სიც. ესე იგი BB პირველი მართობულია მთლიანი ალფა სიბრტყეს. ანუ აქედან მე ვასკვნი რომ BB პირველი მართობულია მთლიანი ალფა სიბრტყეს. მაგრამ თუ მთლიანი სიბრტყეს მართობულია,
B პირველზე ნებისმიერი წრფის მართობულიც იქნება. მაგრამ მე თუ შევაერთებ ეხლა B პირველ A-ს, აი ასეთ მონაკვეთს თუ გავავლებ, B პირველ A-ს, აი ამ მონაკვეთს თუ გავავლებ. მივიღებთ რომ B პირველი A იქნება მართიკუთხე. ანუ მივიღებთ რომ B აი აქ დავწერო იქ არ გადავტვირთო B პირველი A იქნება 90 გრადუსი. მაგრამ მე უკვე ცხადად ჩანს რომ მე ამ სამკუთხედში უნდა ვიმუშაო. მაგრამ მანამდე მე მოსაძებნი მაქვს B პირველი A. B პირველი A-ს მოძებნა შემიძლია A პირველ B პირველ A სამკუთხედიდან, იმიტომ რომ ამ სამკუთხედში ვიცი რომ აი აქ არის მართიკუთხე და A პირველი B პირველიც ვიცი ამოცანაში მიწერია და A პირველიც ვიცი, ესეც ამოცანაში მიწერია. ანუ მე შემიძლია ვიპოვნო პითაგორას თეორემით B პირველი A. B პირველი A კვადრატში უდრის A პირველის კვადრატს, A პირველი B პირველის კვადრატს ბოდიში პლუს A პირველის კვადრატი. ანუ გამოვიდა რომ B პირველი A კვადრატში უდრის A პირველი B პირველი არის C, ანუ ეს არის C კვადრატს პლუს A კვადრატი. ანუ მე ვიპოვნე B პირველი A კვადრატში, მაგრამ B პირველიც ვიცი, აგერ B-ა. შეგი მე შემიძლია გამოვიყენო უკვე მოხატული, აი ესე მიღებული მართკუთხა სამკუთხედი და ვიპოვნო ჩვენი საძიებელი AB მონაკვეთის სიგრძე. ანუ AB კვადრატი იქნება B პირველის კვადრატს პლუს B პირველი A კვადრატში. B პირველი არის B, ანუ ეს არის B კვადრატს პლუს C კვადრატს, იმიტომ რომ B პირველი A აგერ ვიპოვნე პლუს A კვადრატი. ანუ ჩემი AB იქნება ფესვი ამ სიდიდიდან. სადა გვაქვს ფესვი A კვადრატს პლუს B კვადრატს, აი D. ანუ ჩვენი პასუხი ყოფილა D. ტესტური ამოცანა. აქ არ მჭირდება ამოხსნის სრული ჩაწერა. საკმარისია პასუხი შემოხატო. ანუ მე არ დავწერე მოცემულობა, არ დავწერე პასუხი. აქ შემეძლო ცოტა დიდი ნახატი რომ მქონოდა, აქვე მიმეწერა ეს B, A, C და უფრო ნაკლებს დავწერდი, მაგრამ ნახატი პატარა არის. თქვენ ასეთი ნახატის დახატვის დროს გადმოხატეთ შავ ფურცლებზე დიდი ნახატი, ცოტა ნათლად რო ჩანდეს ყველაფერი. აქ სხვა გზა ნამდვილად არ არსებობდა, ერთადერთი გზა იყო აქ ამ ამოცანის ამოხსნის. აი აქავართ ჩვენი დავალება, ვნახოთ, აი ისევ ტესტური ამოცანა მოსულა, აბა ვნახოთ რას გვეუბნება ტესტური ამოცანა. თუ A და B ურთიერთგადამკვეთი წრფეები L სიბრტყის გარეთ მდებარეობს. ანუ ურთიერთგადამკვეთი წრფეები არის L სიბრტყის გარეთ და ამ სიბრტყის პარალელურებია. ანუ ორი პარალელური წრფე ურთიერთგადამკვეთია L სიბრტყის გარეთ არის და M სიბრტყე გადის AB წრფეებზე. თეორიიდან უკვე ჩანს რომ L და M უნდა იყოს პარალელური სიბრტყეები. მაშინ და ამ 4 პასუხიდან იძულებულივა თითოეული გავშიფრო რას მეუბნება. L და M სიბრტყეების თანაკვეთა ემთხვევა A წრფის მართობულ გეგმილს L სიბრტყეზე. A წრფის მართობული გეგმილი L სიბრტყეზე იქნება A წრფის პარალელური. და ეს პარალელური წრფე B წრფეს ვერანაირად ვერ გადაკვეთს, იმიტომ რომ ის სხვა როიტყვენ მისი პარალელური სიბრტყის ამ სიბრტყის პარალელური წრფეა. ანუ ის რომ L და M სიბრტყეები იკვეთება უკვე მცდარია. იმიტომ რომ A და B წრფეები იკვეთებიან და აქ A და მისი გეგმილი წრფე, ანუ B და A-ს გეგმილი წრფე ვერანაირად ვერ გადაიკვეთება. ზუსტად იგივე არის B პასუხიც.
გასაგებია რომ უკვე ამოცანის წაკითხვის შემდეგ ჩანს რომ L და M სიბრტყეები უნდა იყონ პარალელურები. უფრო კარგად რომ ვნახოთ, აი უყურეთ რა სიტუაცია, აი მე მაქვს სიბრტყე. ეს არის L. და არის მისი ორი პარალელური წრფე, რომელიც არის ურთიერთგადამკვეთი. ეს ერთი წრფე და ეს მეორე წრფე. და აქ გავლებული არის ახალი სიბრტყე, M. აი ეს სიბრტყე აუცილებლად იქნება L-ის პარალელური. ანუ არ იკვეთებია. ნუ აშკარა არის რომ ეს არის პასუხი D. კარგით, გადავედით შემდეგზე. აბა ვნახოთ რა გვაქვს, როგორც ხედავთ ესეც ბულიანი ამოცანა, ესეც უნდა დაიხატოს და მოიხსნას, აი ასე. სხვადასხვა სიბრტყეში მდებარე ორი ABC და ABD, AB ერთნაირი გვერდები აქვს, ტოლფერ და სამკუთხედებს აქვს საერთო AB ფუძე და ეს ყოფილა ფუძე. რომლის სიგრძე არის 8. იპოვნეთ სამკუთხედების სიბრტყეებს შორის მდებარე ორწახნაგა კუთხის სიდიდე, თუ AC არის რაღაცა, AD არის რაღაცა და CD არის კიდევ მოცემული სიდიდე. ანუ ჩვენ რა უნდა ვქნათ? ეხლა უნდა დავხატოთ ორი სიბრტყე, რომლებიც არიან ერთმანეთისგან რაღაც კუთხეს ადგენენ, ანუ ერთმანეთისადმი დახრილები არიან და ავაგოთ ABC და ABD ტოლფერ და სამკუთხედები. პირველ რიგში დავხატოთ აი ეს ორწახნაგა კუთხე, რომელიც იქნება ამ სიბრტყეების, ასე რომ ვთქვათ, საერთო აი ასე ავიღოთ და ეხლა შევეცადოთ რომ დავხატოთ პარალელოგრამი ისე რომ ნახატი გამოგვივიდეს ნორმალური. ანუ აქ მაქვს აი ასეთი აქ გვაქვს აი ასე და აი ეს არის ჩვენი ორწახნაგა კუთხე. რომელიც ერთმანეთს შორის რაღაც კუთხეს ადგენენ. ამოცანა რომ უფრო კარგი და ლამაზი, ნახატი რომ კარგი და ლამაზი იყოს, პირველ რიგში დაუკვირდეთ რა ხდება. AB მონაკვეთი არის ამ საერთო წიბოზე. იმიტომ რომ ABC და ABD ტოლფერ და სამკუთხედების აი ის C და D წრფეები და წერტილები არიან სხვადასხვა სიბრტყეებში. აი ეს სიბრტყეები ადგენენ ერთმანეთს რაღაც კუთხეს. ამიტომ მოდი ჯერ პირველ რიგში განვიხილოთ A წერტილი, B წერტილი და მისი შუა წერტილი. აი აქ არის მისი შუა წერტილი. და აქ ავაგოთ ხაზოვანი კუთხე. ანუ მე უნდა ავაგო ეხლა ისეთი ხაზოვანი კუთხე, რომ შემდეგ მარტივად გამოჩნდეს. მოდი ჯერ აი აქ გავავლებ ამის პარალელურს, აი ასე. აი ასე. მე აქ გავავლებ აი ამის პარალელურს. ცოტა უნდა დამეხარა, ბოდიში გადავხრი იქით. აი ასე უნდა დამეხარა, აი ასე. აი ასე. და აი ეს უნდა შევკრათ ახლა და მივიღოთ სამკუთხედები
ანუ ჩვენ გვაქვს ერთი სამკუთხედი აი ასეთი A, B და რაღაცა, არ ვიცი. მეორე სამკუთხედი ჩვენ აქედან გვჭირდება აი ეს მონაკვეთიც, ამიტომ ცოტა აი აქეთ ავიღოთ და მერე დავაწეროთ მას რაღაცა აი ასე და აქ გვაქვს აი ასე. ბოდიშით აი ასე შევკრავ. ნახაზის აგება ყოველთვის დროს მოითხოვს. ამიტომ ახლა ცოტა კარგად რო გავიაზროთ, მოდი აი ამ ეს გააფუჭებს ახლა ყველაფერს. კაი, იყოს არა უშავს. ანუ ეს არის ჩვენი, ახლა ნახოთ რა სიდიდეები არის, ესე იგი A, B, A, C არის 4 ფესვი 5 და AD არის ფესვი 41. 4 ფესვი 5 4 რო შევიტანოთ ფესვში 16 ჯერ 5 იქნება 80, ანუ 10 არის უფრო დიდი. ანუ C-წერტილი არის სადღაც აი აქ და ვიცით რომ AC უდრის BC-ს და უდრის ფესვი 80, მოდი იყოს ასე შევიტანოთ ბარეგამ შიგნით. გარდა ამისა AD უდრის DC-ს და უდრის ფესვი 41-ს და ვიცით რომ CD აი ეს მონაკვეთი CD არის 7. ასევე ვიცით რომ ფუძე AB არის 8. იპოვნეთ სამკუთხედის სიბრტყეებს შორის მდებარე ორწახნაგა კუთხის სიდიდე. ანუ მე უნდა ვიპოვნო კუთხე DOC. აი ეს კუთხე უნდა ვიპოვნო. აი ამ კუთხის სიდიდეს ვთხოვე. ანუ უნდა ვიპოვნო კუთხე DOC. აშკარა არის რომ ჯერ უნდა ვიმუშაო ერთ მართკუთხას ერთ ტოლფერდა სამკუთხედში, მერე მეორე ტოლფერდა სამკუთხედში. აშკარა ჯერ ვიმუშაო ზედა ADC სამკუთხედში, იმიტომ რომ სტილი ერთ და იგივე იქნება. O არის შუა წერტილი, ამიტომ აი აქ მე მექნება მართი კუთხე. AO იქნება 4, ამიტომ DO კვადრატში იქნება AD არის ჩვენთან ფესვი 41, ანუ კვადრატში იქნება 41 მინუს AO კვადრატი, ანუ 16. ანუ ეს იქნება 25. ანუ ჩვენი DO იქნება 5. DO იპოვნეთ რომ არის 5. ეხლა ნახოთ 20 რა იქნება. ზუსტად ანალოგიურად 20 კვადრატი იქნება. იმიტომ რომ აქაც მართი კუთხეა, აი აქაც მართი კუთხეა. 20 კვადრატი იქნება AC კვადრატს, ანუ AC ჩვენთან არის ფესვი 80, ფესვი 80-ის კვადრატი იქნება 80 მინუს AO კვადრატში, ანუ 16. გამოვიდა რომ ეს არის 64 და გამოვიდა რომ OC არის 8. გამოვიდა რომ DOC სამკუთხედში OD ვიცით 5-ია, OC ვიცით 8 არის და DC ვიცით რომ არის 7. ანუ მე შემიძლია ვიპოვნო კუთხის კოსინუსი კოსინუსების თეორემის დახმარებით. ანუ კოსინუს კუთხე DOC უდრის მიმდებარე გვერდების კვადრატების ჯამს, ანუ OD კვადრატს 25, იმატებული 20 კვადრატი 8 კვადრატი 64 და მინუს DC 7-ის კვადრატი 49. შეფარდებული ორჯერ მიმდებარე გვერდები, ანუ 2ჯერ 5ჯერ 8 უდრის. აქ არის 99-ს გამოვაკლოთ 59, ეს არის 40 და აქ არის 2ჯერ 40. ანუ ეს არის 1/2. გამოგივიდა რომ კუთხე DOC არის 1/2.
ტრიგონომეტრიდან გვახსოვს, რომ კოსინუსი 1/2 არის 60 გრადუსზე, ანუ კუთხე DOC არის 60 გრადუსი. პასუხი. კუთხე DOC არის 60 გრადუსი. აქ ნამდვილად სხვა გზა არ არის, ეს ერთადერთი გზა არის და ნახაზის მე მგონი გასაგები აქ უფრო კარგი იქნებოდათ რომ DC წყვეტილად გაგვეკეთებინა რომ ADC და ABC ADB და ABC სამკუთხედები კარგად გამოჩენილიყო, მაგრამ არა უშავს მე მგონი ჩანს ნახატი რა და როგორ არის. კარგით გავაგრძელეთ. ჩვენ ვართ თუ ავწდებით აი აქ. ახლა ნახოთ აბა. აი აქ ყოფილი ვართ, ესე იგი რა გვაქვს ამოცანაში? ამოცანაში გვაქვს ასეთი რამ. ესეც ხუთქულიანი ამოცანა ყოფილა, მე მგონი ამას მოვასწრებთ. წესიერი ABC სამკუთხედის A წვეროდან ABC სამკუთხედის სიბრტყისადმი აღმართულია AS მართობი. იპოვნეთ მართობის სიგრძე თუ ეს წერტილი სამკუთხედის B და C წვეროებიდან დაშორებულია A მანძილით, ხოლო BC გვერდიდან დაშორებულია B მანძილით. ანუ წინა რამოდენიმე მაგალითის წინ ჩვენ გვქონდა მართკუთხედი და წვეროდან აღმართული მართობი, ეხლა გვაქვს სამკუთხედი. ცხადია, აქაც ნახაზი დიდ საქმეს აკეთებს. ჩვენ უნდა დავხატოთ წესიერი სამკუთხედი, მაგრამ წესიერი სამკუთხედი რო დავხატოთ, ნახატი არ გამოვა ისეთი, რომ ჩვენთვის გასაგები იყოს, ამიტომ მე დავხატავ რაღაც სამკუთხედს, რომელიც აშკარად არ იქნება წესიერი, მაგრამ ჩვენ უნდა ჩავთვალოთ, რომ იგი წესიერია. ანუ აი სამკუთხედი არის ABC წესიერი სამკუთხედი. და ამ სამკუთხედის A წვეროდან აღმართულია მართობი. ეს მართობი უფრო ლამაზი ნახატი რო იყოს, ჯობია ავღმართოთ აი აქედან, ანუ აი ეს არის ჩვენი მართობი. და მანძილი ამ S წერტილიდან B და C წვეროებამდე არის A, ანუ ეს მანძილი იქნება ერთი ცალი და ეს არის რაღაცა. ეს არის მეორე რაღაცა. და ეხლა უნდა ვიპოვნოთ მანძილი აი ამ S წერტილიდან BC გვერდამდე. მივაქციოთ ყურადღება, BC გვერდამდე რო ვიპოვნოთ მანძილი, ჩვენ უნდა გავიაზროთ ეს BC სამკუთხედი როგორია. SC და SB არის ერთმანეთის ტოლი. რატომ? იმიტომ რომ ABC არის წესიერი სამკუთხედი. ანუ მე ვიცი რომ AB უდრის BC-ს და უდრის AC-ს. და რადგან AB და AC არის ტოლი, მართკუთხა SAB და SAC სამკუთხედები ტოლია. შესაბამისად, მათი ჰიპოტენუზებიც ტოლია. ანუ აი აქ მართკუთხა სამკუთხედები გვაქვს, აი ერთი ასეთი და მეორე აი იქითა აი ისეთი. ანუ მე უკვე ვიცი რომ SC უდრის SB-ს და ვიცი რომ ეს არის A. და რადგან ტოლფერდა არის, მანძილი S-დან B-მდე იქნება აუცილებლად მის შუა წერტილში. ანუ მე უნდა გავავლო შუა წერტილზე S-თან შემაერთებელი მონაკვეთი. აი ეს მონაკვეთი. და ეს იქნება ჩემი მანძილი, ამას თუ კას დავარქმევ, აი ეს იქნება ჩემი მანძილი გვერდამდე BC. ანუ ჩემი SK არის B. რას ვეძებთ? იპოვნეთ მართობის სიგრძე, ანუ ვეძებთ SA მართობს. აშკარად ჩანს, რომ პირველ რიგში უნდა ვიპოვნოთ SKC სამკუთხედიდან, ან SKB სამკუთხედიდან, SB ვიცით არის A, SK ვიცით რომ არის B და უნდა ვიპოვნოთ KB.
ანუ აქ უნდა ვიპოვნოთ SA. ჯერ ვიპოვნოთ KB. KB კვადრატი უდრის PSV, ბოდიში, უდრის SB კვადრატს, ანუ SB არის A კვადრატს მინუს B კვადრატი. იმიტომ რომ B არის SK. და ჩემი KB იქნება PSV აქედან. KB უდრის PSV A კვადრატს მინუს B კვადრატი. რადგან ვიპოვნე KB, მე უკვე ვიცი CB-ს. CB იქნება 2-ჯერ PSV A კვადრატს მინუს B კვადრატი. მაგრამ CB არის იგივე AC. ანუ ვიცით რომ AC-ც ყოფილა იგივე. და რადგან AC ვიპოვნე, ანუ წესიერი სამკუთხედია და CB და AC რადგან ტოლია AC ვიპოვნე, ჩემი SA მართობის მოსაძებნად ისევ გამოვიყენოთ პითაგორას თეორემა, ოღონდ SCA-ში. წერთ პითაგორას თეორემას SA კვადრატი უდრის SC კვადრატს, ანუ SC არის ჩვენი A კვადრატს მინუს AC კვადრატი, ანუ 4-ჯერ A კვადრატს მინუს B კვადრატი. გავამარტივოთ, აქ იქნება 4B კვადრატს, აქ იქნება მინუს 3A კვადრატი და კიდევ 1A კვადრატი, ანუ იქნება მინუს 3A კვადრატი. ანუ მივიღეთ, რომ SA უდრის აი ამ სიდიდეს და საბოლოოდ გამოგვივია, რომ ჩვენი SA იქნება PSV აი ამ სიდიდიდან 4B კვადრატს მინუს 3A კვადრატი. და პასუხიც იქნება აი ეს სიდიდე SA უდრის PSV 4B კვადრატს მინუს 3A კვადრატი. ჩვენ დავალება იყო მართობის სიგრძე და მართობის სიგრძე ვიპოვნეთ. აქ ნამდვილად ვერ გეტყვით სხვა გზა, ცოტა ცუდი გზაც არსებობს, აი აქ ჩვენ თუ ეს AK-ს ასე დაუკავშირებთ, დაუშვათ, ხო? და რადგან ვიცით CK, ესე იგი შესაბამისად ვიცით AC და ვერ მივხვდით უბრალოდ რომ SA პირდაპირ მოიძებნება, შეგეძლოთ გეპოვნათ AK, აი აქ მარტი კუთხეა და იქიდან გამომდინარე, აი აქ არის მარტი კუთხე და გეპოვნათ AK და შემდეგ AK-ს და SK-ს დახმარებით გეპოვნათ SA. ეს გზაც შესაძლებელია, ცოტა უფრო ცუდი გზა არის. კარგით, საკმაოდ ბევრი და საინტერესო ამოცანები ამოხსენით, ძალიან ბევრი იყო მაღალქულიანი ამოცანები, რომელიც რა თქმა უნდა მოითხოვდა მუშაობას და ბევრ წერას. ანალოგიურად თქვენაც ამოცანების ამოხსნის დროს აუცილებლად უნდა ნახაზი ააგოთ, რაც შეიძლება სწორად, რაც შეიძლება კარგად და შემდეგ ამოხსნა იქნება შედარებით მარტივი. მადლობთ ყურადღებისთვის. შემდეგ ვებინარებზე ჩვენ უკვე დავიწყებთ სივრცითი მრავალწახნაგების, კუბების, პრიზმების, პირამიდების შესწავლას. მადლობთ ყურადღებისთვის. შემდეგ შეხვედრამდე.